დღეს გამახსენდა ბავშვობაში ერთი ძეხვი. ძალიან მიყვარდა ადრე და გადავწყვიტე გამეკეთებინა. ძალიან მარტივად კეთდება. არც ნიტრიტის მარილი უნდა და არც ყუმელი და ბავშვებს ძალიან უყვარს. დაჭარს ვერ ვასწრებდი, ისე ჭამდნენ. ახლა კი რეცეპტი. გავატაროთ 400 გრამი პეჩენია. ხორცის მანქანა გამიფრჭდა და ხელით მომიწია მის გაკეთება. დავუმატოთ 200 გრამი შედედებული რძე, 100 გრამი რბილი კარაქი და სამი სუფრის კოვზი კაკაო. კარგად მოვზილოთ და მივცეთ ძეხვის ფორმა. მე გადავწყვიტე ჩამეყარა ძეხვის გარშე. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ საკვები ცელოფანი. მთელ პროცესს აკონტროლებდა ჩვენი ექსპერტ-ტექნოლოგი და რეგულარულად აკონტროლებდა ხარისხს. როგორც კი მისცემთ ფორმას, მაცივარში ნახევარი საათით. შოკოლადის ძეხვი მზად არის. მოუჭერით თქვენ ბავშვებს და გაახალეთ. ეს ძეხვი არა მხოლოდ ბავშვებს გაახარებს..